არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის მეჩეთის ადგილმდებარეობის შერჩევაში ჩართვას მოითხოვს. ამ მიზნით მათ დღეს აჭარის მთავრობას მიმართეს და შესაბამისი განცხადება კანცელარიაში შეიტანეს. არასამთავრობო ორგანიზაცია ადგილობრივ მრევლთან და საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად მეჩეთის მშენებლობასთან დაკავშირებულ ყველა მოლაპარაკებაში მონაწილეობის სურვილს გამოთქვამს. ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის წევრები ასევე დაინტერესებულნი არიან გაიგონ თუ რა სახსრებით მოხდება მეჩეთის აშენება. არასამთავრობო ორგანიზაციის წერილის პასუხი კანონის თანახმად 10 დღის ვადაში გახდება ცნობილი. ჩვენ გვაინტერესებს უბრალოდ სად აშენდება, თუ არის უკვე შერჩეული ადგილი, გამოყოფილი ტერიტორია მეჩეთის მშენებლობისთვის და ამავდროულად რა სახსრებით შენდება მეჩეთი, ვინ იღებს ამაზე ფინანსურ პასუხისმგებლობას. ამავდროულად ვისთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები და ამავდროულად ჩვენც სულ ჩავერთოთ ამ მოლაპარაკებების საკითხში და ჩვენი ინიციატივა და მოსაზრებები შევიტანოთ. იყო საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან ესეთი განცხადება, რომ ჩვენი ფინანსებით ავაშენებთ მეჩეთსო. მაშინ ეს შეთანხმება რაღაში იყო საჭირო თურქეთთან, შესაძლებელია ნებისმიერმა სახელმწიფომ ჩვეულებრივად თავისი რელიგიური უმცირესობების ინტერესებიდან გამომდინარე გადადგას ნაბიჯები და ააშენოს მეჩეთი. ამიტომაც ჩვენ ძირითადი მოთხოვნა, რომელიც გამოიხატება აჭარის მთავრობის თავმჯდომარის მიმართ მიმართვაში, არის ის, რომ ჩვენ ჩავერთოთ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები ამ პროცესში და საზოგადოებასთან კონსენსუსის მეშვეობით მოხდეს ამ პროცესის და ამ საკითხის გადაწყვეტა.